სემეკის თავმჯდომარის დავით ნარმანიას განცხადებით, მომდევნო 3 წლის განმავლობაში ბუნებრივი აირის ტარიფი არ შეიცვლება. შეგახსენებთ, რომ თბილისში ბუნებრივი გაზის სამხმარებლო ტარიფი შემცირდა. ახალი ტარიფი თბილისი ენერჯის აბონენტებისთვის სემეკმა დღეს დაადგინა, რომლის მიხედვით 1 კუბური მეტრი გაზის ფასი 46,127 თეთრი იქნება, ტარიფი 0,2 თეთრი შემცირდა. წელს პირველად დადგინდა 3 წლიანი ტარიფი, ასე რომ დედაქალაქის მოსახლეობას მომდევნო 3 წლის განმავლობაში შეუძლიათ იყვნენ 7 ტარიფებს რაიმე სახის გაზს და მომდევნო 3 წლის განმავლობაში არ დაემუქრა. ჩვენ უახლოეს დღეებში ასევე დავადგენთ სოკარისთვის და საქორგაზისთვის, ასევე თელავგაზისთვის, რომლებიც სოკარის ჯგუფში შემავალი კომპანიებია და რეგიონში ახდენენ გაზმომარაგებას, მათ ტარიფებს. ყველა გადაწყვეტილებას ვაფასებ დადებითად, ვინაიდან ის დადებითად აისახება თვითონ მომხმარებელთა ინტერესებზე და ზოგადად ძალიან კარგი ტენდენცია არის, რომ ტარიფის კორექტირება მიდის არაზრდისკენ, არამედ კლებისკენ, რაც თავისთავად იქნება საუკეთესო გადაწყვეტილება შექმნილი სოციალური ფონისა და მომხმარებელთა ინტერესების გათვალისწინებით. თბილისის მერის კახა კალაძის განცხადებით, ზაარ ბრუკენის და მშრალი ხიდისარეაბილიტაციო სამუშაოები ძალიან უხარისხოდ არის შესრულებული და კომპანიამ თავისი ხარჯებით თავიდან უნდა შეასრულოს. კალაძის განცხადებით, კატეგორიულად მიუღებელია ასეთი პროექტის მიღება. გულზე შემოგეხრებათ ისე არის სამუშაოები შესრულებული, განსაკუთრებით საგზაო ინფრასტრუქტურის ნაწილში. ამიტომ შვიდად ყოველგვარი აღელვების გარეშე დაიბარეთ კომპანია დღესვე და საგზაო ინფრასტრუქტურა, ანუ საგზაო სამუშაოები განახორციელოს თავიდან. კატეგორიულად მიუღებელია ასეთი პროექტის მიღება, ჩაბარება, ჩვენ ამას არ დაუშვებთ. სიმართლე გითხრათ, ძალიან გამიკვირდა ასეთი ტიპის განცხადება, ასე გამოეხმაურა კომპანია დაგის ხელმძღვანელი ოთარ ჩიკვაიძე თბილისის მერის კახა კალაძის მიერ დღეს გაკეთებულ განცხადებას, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები უხარისხოდ არის შესრულებული. კომპანია ზაარ ბრუკენისა და მშრალი ხიდის რეაბილიტაციის პროექტებს ახორციელებს. მისი თქმით, ობიექტზე იყო ხარვეზები, რომელიც ლაბორატორიამ გუშინ გამოავლინა, რომელიც კომპანიამ ყისიერად აღმოფხვრა. კითხვაზე რას მოიმოქმედებს კონტრაქტორის სამშენებლო კომპანია ზაარ ბრუკენისა და მშრალი ხიდის რეაბილიტაციის პროექტის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ პირველ რიგში უნდა დადგინდეს ნამდვილად გამოსაცვლელია გზის საფარი თუ არა და ამის შემდეგ გააკეთებენ ყველაფერს, რაც გასაკეთებელია. ჩვენი მოსაზრებაა, რომ ძალიან კარგადაა გაკეთებული და ამას დამკვეთის წარმომადგენელთან ერთად ადგილზე გავარკვევთ. თბილისის მერის კახა კალაძის მტკიცებით, დეველოპერული კომპანია ემ-კვადრატი კომპანია სვეტის შეჩერებულ ობიექტებზე სამშენებლო სამუშაოების დაწყებას თებერვალში შეძლებს. კალაძის განცხადებით, სვეტის დაზარალებულები აუცილებლად დაკმაყოფილდებიან. მისივე თქმით, თბილისის საკრებულომ სვეტის სამშენებლო ობიექტებს მიანიჭა დაუმთავრებელი მშენებლობის სტატუსი. აქედან გამომდინარე უკვე დასრულდა არქიტექტურული, ურბანული, სატრანსპორტო და გარემოს დაცვითი საკითხების განხილვა. თქვენ ისით, რომ ჩვენ ამ მიმართულებით გადავდგეთ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, გავაფორმეთ ხელშეკრულება სამშენებლო კომპანია ემ-კვადრატთან და აუცილებლად ამ 2500 ოჯახს, ვინც არის სამშენებლო კომპანია სვეტის მიერ დაზარალებული, აუცილებლად მოუგვარებთ იმ პრობლემას, რომელიც აწუხებდათ ამ ოჯახებს. ფარმაცევტულ კომპანიებს შესაძლებელია მოგების მარჟა დაურეგულირდეთ. ეს განცხადება ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ BMG-ის კითხვის საპასუხოდ გააკეთა. მისი განმარტებით უწყებას მოქალაქეებთან ერთად აქვს კითხვები ფასნამათთან დაკავშირებით და ამაზე მუშაობა სწორი დისტრიბუციის პრაქტიკის დანერგვით იქნება შესაძლებელი. ჩვენთვის არ არის ცნობილი, რასაც მოსახლეობაც არაერთხელ აღნიშნავს, თუ რა არის ის მოგების მარჟა, რომელიც გააჩნია ფარმაკოლოგიურ კომპანიებს. იმისათვის, რომ ამაზე ერთხელ და სამუდამოდ შეწყდეს საუბარი, ან გაეცეს პასუხი იმ არსებულ კითხვებს, რომლებიც მოქალაქეებს და ასევე რა თქმა უნდა ჩვენც გაგვაჩნია, ამისათვის არის სწორი გამოვიყენოთ სწორი დისტრიბუციის პრაქტიკა, სადაც არის გამჭვირვალე თუ რა პროცენტული დანამატი დაემატება მედიკამენტს საქართველოს საზღვრის შემოსვლის შემდეგ საცალო გაყიდვამდე. ეს შეიძლება რომ დარეგულირდეს, მაგალითად მოგების მარჟა განისაზღვროს კონკრეტულად რამდენი უნდა იყოს? ეს რეგულირდება ყველა ქვეყანაში, შესაბამისად, რა თქმა უნდა, შესაძლებელია დარეგულირდეს საქართველოში.
ჯანდაცვის სამინისტრო სამედიცინო ჩარევებზე ზედმეტად კომერციულად ორიენტირებულ კლინიკებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან გასვლას ან სახელმწიფოს მიერ დადგენილი ტარიფებით მუშაობის გაგრძელებას ურჩევს. მინისტრი ამბობს, რომ მთავრობის 520 დადგენილება, რომელმაც საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული კლინიკებისთვის ტარიფები გაათანაბრა, პოზიტიურია. კითხვაზე მაშინ რატომ აკრიტიკებენ სამედიცინო დაწესებულებების დიდი ნაწილი მთავრობის გადაწყვეტილებას, მინისტრი პასუხობს, რომ მათ მეტად კომერციული ინტერესი აქვს. როგორც ეკატერინე ტიკარაძემ აღნიშნა, უწყება სახელმწიფო კლინიკების ბაზრის გაჯერებას არ გეგმავს და მათი მთავარი მოტივი პროგრამის სოციალურობის შენარჩუნებაა. ჩვენ როგორც მთავრობა შევინარჩუნებთ საყოველთაობის პროგრამას ისევე უსაფრთხოდ, როგორც ეს წინა 7 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. არიან გარკვეული კლინიკები, რომლებიც არიან ზედმეტად კომერციულად ორიენტირებულები სამედიცინო ჩარევებზე და შესაბამისად ისინი ან გავლენ პროგრამიდან, ან დარჩებიან პროგრამაში და განახორციელებენ შესაბამის მანიპულაციებს იმ დადგენილ ტარიფებით, რომელიც დადგინდა სახელმწიფოს მხრიდან. აღენიათ მეტად კომერციული ინტერესები აქვს. თქვენ ახსენეთ აქ, ანუ მათ აქვთ მეტად კომერციული ინტერესები. რას გულისხმობთ ამაში? ესეც ხომ ბიზნესია, მესმის ჩვეულებრივი ბიზნესია არა, მაგრამ წაგებაზე ვერ იმუშავებს როგორც რესპუბლიკის ჩვენი ტარიფები არ აიძულებთ მათ, რომ მათ იმუშაონ წაგებაზე, ვინაიდან ჩვენი ინტერესი არ არის კლინიკის წამგებიანობა, ვინაიდან ჩვენ საკმაოდ ამბიციური გეგმები გაგვაჩნია და ვთვლით, რომ კლინიკების თანხები უნდა იყოს მიმართული მეტად რეინვესტირებისთვისკენ, რათა მოხდეს ტექნოლოგიური განვითარება სამედიცინო სფეროში. ფარმაცევტული კომპანია PSP-ს დამფუძნებელი და პარლამენტის წევრი კახა ოქრიაშვილი ჯანდაცვის მინისტრს აკრიტიკებს და აცხადებს, რომ რისკები ბევრია ჯანდაცვის სფეროს არაადეკვატური მართვა, არ ვიცით რა იქნება ხვალ. ამის შესახებ ოქრიაშვილმა BMG-სთან 2019 წლის შეფასებისას განაცხადა. ყველაზე ნეგატიური იყო ჯანდაცვის სფეროში ამოქმედებული 520 დადგენილება და არ ვიცით რა იქნება. გაურკვევლობაა. კურსი გაიქცა. მაკროეკონომიკური მაჩვენებლები ცუდია ქვეყანაში. ჯანდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ ჯანდაცვის სფეროს მოგება არ უნდა ჰქონდეს. თუ მოგება არ უნდა ჰქონდეს, მაშინ ვინ ჩაიდებს ამ ფულს? სხვა мотивация აქვს, კონკრეტულად რა არ ვიცი. გამოჩნდება ყველაფერი, ამბობს PSP-ს დამფუძნებელი. მისივე თქმით, მინისტრის განცხადებები უინტერესოა და თუ ამგვარი არაადეკვატური ქმედებები გაგრძელდება, ის საქართველოში წარმოებას აღარ განავითარებს. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გაბანკროტებულია. ამის შესახებ პარლამენტის დამოუკიდებელმა დეპუტატმა ლევან კობერიძემ განაცხადა. დეპუტატმა განცხადება სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში გააკეთა, სადაც ჯანდაცვის სამინისტროსა და სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს ღონისძიება გაიმართა. დეპუტატი მიიჩნევს, რომ სამინისტროს მიერ მოფიქრებული ეს გამოსავალი დაგვიანებულია, ვინაიდან კლინიკებისთვის დავალიანებას 60 მილიონ ლარს აღწევს და მათ ივნისის მომსახურების თანხებიც კი არ აქვთ მიღებული. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა სამწუხაროდ პირველი აღარ არის საყოველთაო და მეორე იგი არის გაბანკროტებული და რეალურად ამ პრობლემების მოგვარებისათვის უკვე სამინისტრო ცდილობს რაღაცა ხრიკები გამოძებნოს და რაღაცნაირად დაიძურინოს თავი. ერთ-ერთი გამოსავლად, როგორც ჩანს, მიიჩნიეს ეს 520 დადგენილება, რომელიც მთავრობის მიერ არის მიღებული და რომელიც პრაქტიკულად მიმართული არის არა იმისაკენ, რომ ხარისხიანი ჯანდაცვით უზრუნველყო ჩვენი მოქალაქეები და პაციენტები, არამედ იმისაკენ, რომ კლინიკების ხარჯზე მოხდეს თანხების რაღაცნაირად დაზოგვა და შესაბამისად ის ფინანსური უკვე ძალიან დიდი შავი ხვრელი, რომელიც არსებობს ჯანდაცვის ბიუჯეტზე, ამის ამოვსება რაღაცნაირად მოხერხდეს. TV1-ის ანგარიშებს შემოსავლების სამსახურმა ინკასო დაადო, აღნიშნული BMG-ის თავად ტელეკომპანიის დამფუძნებელმა ვახტანგ წერეთელმა დაუდასტურა. დამატებითი ინფორმაცია ამ დროისათვის ცნობილი არ არის. მიზეზი ტელეკომპანიის ვალია, რომელიც მათ სახელმწიფოს წინაშე აქვთ. აღნიშნული ვალის დაფარვისთვის ტელეკომპანიებს ერთდღიანი ვადა შემოსავლების სამსახურმა 23 დეკემბერს მისცა. ინკასოს დადების შესახებ ინფორმაცია დღეს ტელეკომპანია კავკასიის გენერალურმა დირექტორმაც გაავრცელა. მისი თქმით, ინკასოს დადების შედეგად ტელეკომპანია ფაქტობრივად გაჩერდება. ეკონომიკის სამინისტროს ყოფილ შენობაში სასტუმროს გასახსნელად ჰუალინგს ვადა გაუხანგრძლივეს. ინფორმაცია BMG-ის ქონების ეროვნული სააგენტოდან მიაწოდეს. შედეგად ჰუალინგ ინტერნეიშნალმა თბილისში ჭანტურიას 12-ში შენობა ნაგებობის სასტუმროდ რეკონსტრუქციის პროექტი 2023 წლის 26 ოქტომბრამდე იმ პირობით უნდა დაასრულოს, რომ ცვლილებების ამოქმედებიდან პროექტის დასრულებამდე პირგასამტეხოს ოდნობა ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე 500 ლარის ნაცვლად 1 ლარამდე შემცირდება. კომპანია თბილისის მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახურთან სასტუმროდ რეკონსტრუქციის პროექტის
პროექტის შეთანხმება 2019 წლის 26 ნოემბერს შეძლო. აღნიშნული ბრძანებით შეთანხმებული მშენებლობის ნებართვისთვადად განსაზღვრულია არაუგვიანეს 2023 წლის 26 ოქტომბერი. უწყება აღნიშნავს, რომ თუ კი პროექტი 2023 წლის 26 ოქტომბრამდე არ იქნება დასრულებული, შემცირებული პირგასამტეხოს პირობა გაუქმდება და კვლავ 500 ლარი გახდება. 2019 წლის იანვარ-ნოემბრის მონაცემებით საქართველოდან ექსპორტირებული თაფლის ღირებულება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 18.2%-ით შემცირდა. საქსტატის ინფორმაციით მიმდინარე წლის 11 თვეში საქართველოდან მსოფლიოს 15-ზე მეტ ქვეყანაში ექსპორტზე 6.4 ტონა თაფლი გავიდა, რომლის ღირებულებამ ჯამში $56,200 შეადგინა. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში საქართველოდან ექსპორტირებული თაფლის ღირებულება კი $68,700 იყო. შეგახსენებთ, 2015 წლიდან საქართველოდან თაფლის ექსპორტი ყოველწლიურად კლებულობდა. ახალი წლის ღამე საზოგადოებრივი ტრანსპორტი მგზავრებს უფასოდ მოემსახურება. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა თბილისის მთავრობის სხდომაზე განაცხადა. 31 დეკემბრის 23 საათიდან 75 მარშრუტზე 160 ერთეული ავტობუსი საშუალოდ 30 წუთიანი ინტერვალით იმოძრავებს. თბილისის მერის კახა კალაძის განცხადებითვე ანალოგიურად იმუშავებს ტრანსპორტი შობის ღამესაც. 31 დეკემბრის 23 საათიდან 75 მარშრუტზე 160 ერთეული ავტობუსი საშუალოდ 30 წუთიანი, 25 წუთიანი შუალედებით იმოძრავებს, ამ ინტერვალებით იმოძრავებს და გარდა ამისა 31 დეკემბერს თბილისის მეტროპოლიტენი ავტობუსებისა და საბაგირო რიყე-ნარიყალას სამუშაო საათები იქნება გახანგრძლივებული და მგზავრებს უფასოდ გადაადგილების შესაძლებლობა ექნებათ. ამ რეჟიმში მეტროპოლიტენი და ავტობუსები იმუშავებს 31 დეკემბრის 23 საათიდან 1 იანვრის დილის 4 საათის ჩათვლით. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში მომსახურებების სფერო განვითარების დავალ დონეზეა და საქართველოში არ ყავს პროფესიონალი სომელიები. გადავწყვიტე შემექმნა აპლიკაცია, რომელიც ესე ვთქვათ, ჩაანაცვლებს სომელიებს. ეს პრობლემა რესტორნების ძალიან დიდ ნაწილს აქვს. არ ვიცით თუ რომელ კერძს, რომელი ღვინო უნდა შევუხამოთ. გადავწყვიტე შეგვექმნა აპლიკაცია, სადაც შევდივართ, ვწერთ კერძს და ეს აპლიკაცია გიხამებს შესაბამის ღვინოს. ანალოგიურად ხდება ღვინოზეც, წერთ ღვინოს და გიხამებს კერძს. ამ ეტაპზე სტარტაპი არის პროტოტიპირების დონეზე. იანვრის ბოლოს უკვე საბოლოოდ გაეშვება სტარტაპი ბაზარზე. ბიზნეს აქსელერატორის პარკის დახმარებით მყავს 100 პოტენციური რესტორანი, სადაც შემიძლია ჩემი აპლიკაცია ჩაუშვა და ვაწარმოო. აპლიკაციას ვაკეთებ მხოლოდ მე. პროტოტიპირებაში მეხმარებიან ჩემი მეგობრები, მაგრამ სამომავლოდ ვაპირებ, რომ ისინი ჩავთ ჩემს გუნდში. სტარტაპების სფეროში თავიდან ვარ შემოვედი, საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. დავდედი სხვადასხვა ტრენინგებზე, ვესწრებოდი პრეზენტაციებს, ნახულობდი თუ რა პრობლემებს ჭრიდნენ ეს სტარტაპები და შემდეგ უკვე დავიწყე მეც ამ სფეროში მოღვაწეობა. ძალიან რთულია ეს ყველაფერი, ყოველდღე სხვადასხვა პრობლემებს ვაწყდები, ყოველთვის ინვესტორების ძიებაში ვარ, ზოგჯერ ხდება ისე, რომ რაღაც ისე ვერ გამოდის, როგორც უნდა გამოვიდეს და სხვადასხვა პრობლემების წინაშე ვდგები, მაგრამ მთელი შემართებით და მთელი ძალებით ვმკლავდები ამ გამოწვევებს.